მოგესალმებით ყველას. Ახალგაზრდებს, ჩემს თანამებრძოლებს, სრულიად საქართველოს. 7 წელი გავიდა საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტო ხალხმრავალი შეკრებიდან. Როდესაც აქ ამ მოედანზე 9.5 მილიონი თანამოქალაქე შევიკრიბეთ. Მოედანზე, რომელიც თავისუფლების სახელს ატარებს. 7 წლის წინ ამ მოედანზე ჩვენ პრაქტიკულად მთელი ქვეყანა სწორედ თავისუფლებისა და ღირსების დაბრუნებისათვის გავერთიანდით. Დღესაც ამავე ადგილას კვლავ ევროპული არჩევანის უპირობო ერთგულებამ გაგვაერთიანა. Რას ნიშნავს ჩვენთვის ევროპა? Ევროპა უპირველესად ანტიკურ საბერძნეთში ჩასახული დემოკრატია, მართალი სამართალი და ქრისტიანული სულია. ევროპა ტოლერანტობა და მრავალფეროვნებაა. ამ ფასეულებებს ორგანულად ნაზიარები მრავალსაუკუნოვანი უწყვეტი კულტურის მქონე ერი თამამად და ამაყად ვაცხადებთ, რომ ჩვენ ვართ ევროპელები და ევროპის დიდ ოჯახში ჩვენ ხეცარიელები არ ვბრუნდებით. საქართველო ვეფხისტყაოსნის ცივილიზაციაა, სადაც უცხოს მიღება და განსხვავებული კულტურის თანაარსებობა დეკლარაციებით კი არ არის დანერგილი, არამედ ჩვენი იდენტობის ნაწილია. ჩვენში ქრისტიანობა კაპადოკიელმა ნინომ შემოიტანა, რომელსაც სომეხმა შუშანიკმა, არაბმა აბომ და სპარსმა ევსტატიმ უერთგულეს. საქართველო ხომ ღვინის და დიდი ალბათობით ხორბლის სამშობლოცაა, რადგან სწორედ ჩვენ დაგვარქვა პირველმა ევროპელმა ცივილიზაციამ საბერძნეთმა გეორგია, ანუ მიწათმოქმედების ქვეყანა. Სწორედ ქართველურ ტომს ხალიბებს უკავშირდება პირველი რკინის წარმოება. Სწორედ ჩვენს ქვეყანაში ჩამოვიდა იასონი ოქროს საწმისის, ანუ ქართველთა საკლარული ცოდნის წასაღებად და არა სხვაგან. ჩვენში ლეკვი ლომისა მაშინმა თანასწორი იყო და სწორედ ეს გვაყალიბებდა იმ თავითვე ევროპელებად. ჩვენ ჯერ კიდევ მე-12 საუკუნეში ევროპაში პირველებმა გავამეფეთ ქალი. ჩავსახეთ პარლამენტარიზმის პირველი ნიშნები და სწორედ საქართველოში შოთა რუსთაველმა დაარწია პირველად ევროპული ჰუმანიზმის აკვანი. აქ ჩვენს მიწაზე კოლხეთის აკადემიის ფესვებზე აღმოცენდა ევროპული განათლების ისეთი მძლავრი რეგიონალური ცენტრები, როგორიც იყო გელათის და იყალთოს აკადემია. შემდგომში ისტორიულმა ქარტეხილებმა სამწუხაროდ მოგსყიდა ჩვენს საერთო ოჯახს, მაგრამ როგორც კარგად აღზრდილი ადამიანი ინარჩუნებს ღირსებას ნებისმიერ გარემოში, ისე შეძლო ჩვენმა ერმა თავისი ევროპული კულტურის და ფასეულობების შენარჩუნება. და მაშინაც კი, როცა არავითარ იმედი არ ჩანდა, სულხან საბა ისევ ჯიუტად მიისწრაფოდა დასავლეთისკენ და თავისი სიტყვის კონით კვლავ ქმნიდა ევროპას საქართველოში. მიისწრაფოდა არა იმიტომ სულხან საბა, რომ ვერ ერკვეოდა გეოპოლიტიკურ რეალებში, არამედ იმიტომ, რომ სხვაგარად არ შეეძლო, რადგან ევროპული იყო მისი ქართული ბუნება. სწორედ ამ ქართულმა ბუნებამ დაბადა აღმოსავლეთ თიანეთის პატარა სოფელში ევროპული მასშტაბის მოაზროვნე და ჰუმანისტი ვაჟა ფშაველა. და სწორედ ამ ქართულმა ბუნებამ მისცა აღაზას ზვიადაურის დატირების უფლება. სწორედ ეს ბუნება, ეს ღირებულებებია, რაც თითოეულ ქართველს ბადევს ევროპულად და საქართველოს აქცევს ევროპის ბუნებრივ ნაწილად. ამიტომ ნურავინი ფიქრებს, რომ ჩვენ ევროპაში ხელცარიელები ბრუნდებით. ჩვენ ყოველთვის მნიშვნელოვანი წვლილი შექონდა ევროპულ ცივილიზაციაში. ჩვენი სამშობლო ესაა ევროპული კულტურა. თუმცა სახელმწიფო, რომელიც ისევე განსხვავდება სამშობლოსაგან,
როგორც ქვევრი ღვინისაგან, ყოველთვის როდი იყო ევროპული ტიპის. Ახლა დადგა დრო, როცა ქართული ევროპული ღვინო, ევროპული კულტურა, ასევე ევროპული ტიპის სახელმწიფოში ჩავასხათ. Საქართველო ევროპაში არა უბრალოდ ფორმალურად უნდა დაბრუნდეს, არამედ თავისი კუთვნილი კაშკაშა ადგილი უნდა დაიმკვიდროს ევროპის თანავარსკვლავედში. Mi amis mțams da mțites mgera. Gera radgan mxedav. Kartveli khalkhi, kartuli sakhmtsipo da sakartolos eklesia eri da beri ertiani da mtkitsia amarchevanshi. Gera radgan vitsi da mxedav ras epuzneba evropuli tsivilizatsia. Demokratia, kanonis uzenasoba, tanasoroba da shemtsqnareboloba. Ის პასეულობებია, რაზეც დგას ევროპა და რაც ასე ღრმად არის გამჯდარი ქართულ სულში. Სწორედ ეს ბუნება, ეს ღირებულებები აქცევს საქართველოს ევროპის ბუნებრივ ნაწილად. Იყო მრავალეთნიკური და მრავალკონფესიური საქართველოს შვილი, ანუ იყო ქართველი, ნიშნავს მღეროდე მრავალჟამიერს, ქმნიდე პოლიფონიას, ცეკვავდე ხორუმს, წერდე ვეფხისტყაოსანს. Იყო ქართველი, ნიშნავს უძღვებოდა ქართულ სუფრას, შენს თავში ატარებდე ვაჟა-ფშაველას. Ამიტომ ნუ რაფრის შეგეშინდებათ, ჩვენ ტკივილი ვერ მოგვერევა და ვერც ერთი მტერი ვერ ასოდეს დაგვამარცხებს, რადგან საქართველო უკუდავია. Უკვდავია მისი კულტურა, მისი დაუდგომელი სული, რომელიც მუდამ ისწრაფოდა და ისწრაფის თავისი ევროპული ოჯახისაკენ. Და დღეს, როდესაც დიდი ისტორიის ფესვებზე მდგომებს მოპოვებული გვაქვს თავისუფლება, როდესაც ზოგიერთი ხანდახან ირონიულადაც იხსენებს ჩემს სიტყვებს, რომ გასაოცარ დემოკრატიას შევქმნიდით, რეალურად მრავალი თვალსაზრისით ჩვენ უკვე ცხოვრობთ ევროპული დემოკრატიაში, ევროპულ დემოკრატიაში, რომლის მიღწევაც არა ძალადობრივი გზით და უცხოს თავზე მოხვევით, არამედ ჩვენს ფასეულობებზე დაღრდნობით შევძელით. სწორედ ასეთი მიდგომით მივახციეთ ჩვენ ევროპასთან ასოცირებას და თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებას. სწორედ ასეთი მიდგომებით მიენიჭა საქართველოს მოქალაქეს ევროკავშირში უვიზოდ გადაადგილების უფლება. სწორედ ევროპული არჩევანისადმი საქმით ერთგულება მოგვიტანა სულ ახლახან ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, თავისუფალი სამყაროს ლიდერის, ამერიკის შეერთებული შტატების უპრეცედენტო ორპარტიული მხარდაჭერა. დარწმუნებული ვარ, აუცილებლად დადგება ის დღე, როდესაც ჩვენ ისევ აქ ამ სიმბოლურ ადგილას თავისუფლების მოედანზე ვიზეიმებთ ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანებას და ყველა ერთად ვიტყვით: ისტორიული სამართლიანობა აღდგა, მიზანს მივახციეთ. მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ევროპა პირველ რიგში ზომიერება, თავისუფლების და პასუხისმგებლობის იდეალური ბალანსი, იდეალური კვეთა. სამწუხაროდ ევროპულ სივრცეში დაბრუნება დაბალი ნიშნულიდან იმიტომ გვიწევს, რომ დამოუკიდებლობის გარიჟლაჟზე თავისუფლების სურნელი დაბრუნებულებმა პასუხისმგებლობა სრულად ვერ გავაცნობიერეთ და პრაქტიკულად დავანგრიეთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა, ქართულმა ოცნებამ კი ორმაგად ძიმე მემკვიდრეობა მიიღო: სიდუხჭირის გარდა წინა ხელისუფლებისგან მემკვიდრეობით ოკუპაცია, ავტორიტარიზმი, ერთი პატარა ჯგუფის მიერ მიტაცებული და თავისუფალი აზრის, თავისუფალი ადამიანების დასადგმად მომართული სახელმწიფო ინსტიტუტები მივიღეთ. დღევანდელობის სინიზმი კი იმაში მდგომარეობს, რომ ვინც ოკუპაცია გააფორმა, სწორედ მან მოირგო პატრიოტის მანტია და აქეთ გვდებს ბრალს ოკუპაციაში. ვინც ფეხქვეშ გათელა ადამიანის ფუნდამენტური უფლებები,
Vinți pe hoți gata la Cate la Adamian spun dametărul plebebi. Ața ma da cucea și hoța tanamozme. Mitața biznesi. Media da practiculat gaucma tau și palisit cu agrza la cucea. Ca s-o tro cucea și gamos la agrza lui Ligo. Sore diseniu de bembraz democratist na clebopa și dres. Tanați nazar ci pulit sahel da halot gasnili televizie vita herhebenamas. Vinț bolos da atitlis vanzize lamis, mi-a obisnuit alona dicta, parlamentul este tribunit, dar corupția este gola paragheba, dar samartlieni sa samartos medroșe tundat țarmoa cino stavi. Didi a sluneba, upa suhomati se rugorți în sahurebe. Magram, meda ceni, politicul rigundi, cartul jos ne va vcebit, ori atas tormetitlis ideale bi serdulat. Mata ahlats, Movec se vitara ise rogor sim sahureben. Arame dise rogor sim sahurebs, cioni halhida, cioni didi cultura. Cioni cu ela si zinelez dau zelept. Cioni cu ea sa zgavam tălianept, da economica sa ca vagor zinept. Dar ați tavaria, ise vivli tam gzazerom, Adamiani dar ceva tavar girebulebat. Dar cioni sa agresiu, oponente sa ski, male rode sa sisini, tava dar ți mundebian. Sicurile s-a dat zala dovaze, da puț nebuli, politici, super spectre, uba și matați cu ecni sam sahur și ceva genept. Radgan, Asem Gherian, cartul mrava jamier și rați mtorobaz da Ungrevia, siguarul ușenevia. Da bolos. Rogor Cilia ce-au ceva ze amobda. Ce înscuia nas, Europul Ligamos Fileba, Mesinere Bada Ganat Leba Șirdeba, Esunda Igos, Misi Topia Rahe, Sore de Sa Cuenic Za, Esa Ilias Gza, Esa Europul Ligza. Am vars la Smiuco de Cuen, Radgan Zusta Tuicitrom, Tanametrove Samcaro și Gza Snisa, Ganat Leba Zegadis. Amitom, Mivecit Cuen Stau Supleba, Cuelaze Mașta Burida Amițiuri, investiția cu ecnis mormoval și mis ganat leba și ceagvedo. Devri, cuenze economicura țel și gamartul cuecana, verga bedau da, biugeti s-o zda huti, procenti ganat leba ze daie harcea. Cuenghi ez gau vedet da gau agetet. Ganat lebi suprecendite reforma, rome sa țel și aia care s-a puzuli, erdrulat aris, cuenii cuecnis șuițliani, șuidoviani da democratiul liganitare bizguiguiniți, da ambițiuri Canați hadiți, ciuns gardual, samă maulo, armate bebze. Merti i coș ciuni, șemze am girseul, gzaze. Cau marjo ciun sahvarel, sam șobulus. Cau marjo sahatulus. Didi madloba.